ნაციონალური მოძრაობა კვლავ აჭარის მთავრობის თავმჯდომარეს მიმართავს. ოპოზიციური პარტია არჩილ ხაბაძეს მოუწოდებს ციხისძირში ყოფილი სანერგე მეურნეობის დასახლებაში მიმდინარე საგზაო სამუშაოების მიზნობრიობით დაინტერესდეს და დროული რეაგირება მოახდინოს. რეზო ხარაზის თქმით, ამ დრომდე მთავრობაში ტერიტორიის გასხვისების შესახებ ინფორმაცია არ აქვთ. ნაციონალური მოძრაობის წევრი აჭარის გარემოს დაცვის სამმართველოს და ქობულეთის ზედამხედველობის სამსახურს უყურადღებობაში ადანაშაულებს. აღნიშნულ ტერიტორიაზე სამშენებლო სამუშაოებისთვის რამდენიმე ხეც გაიჩეხა, რასაც შესაბამის უწყებების რეაგირება არ მოჰყოლია. გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროში ირწმუნებიან, რომ მათთვის ტერიტორიის შემოწმების თხოვნით არავის მიუმართავს და შესაბამისად რეაგირებაც ვერ მოხდებოდა. შეგახსენებთ, რომ ნაციონალური მოძრაობის ინფორმაციით სოფელ ციხისძირში მდებარე მიწის ნაკვეთი ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა ბიძინა ივანიშვილმა შეიძინა. ტერიტორიის სახელწოდება ზუსტი არ იყო. აგა გავალებთ სანერგე მეურნეობას თავი. ჩვენ დღეს უკვე დღის ბოლომდე ვითხოვთ აჭარის მთავრობის თავმჯდომარისგან პასუხს. რა ხდება კონკრეტულ სამშენებლო უკანონოდ მიმდინარე სამშენებლო სამუშაოებზე? რა ობიექტი კეთდება, ვინ აკეთებს ამ ობიექტს, ვინ არის დაინტერესებული პირი? ჩვენ ინფორმაციით, ეს არის ბიძინა ივანიშვილი, თუ აჭარის მთავრობის თავმჯდომარე დღის ბოლომდე არ განმარტავს და არ გააკეთებს აჭარის მთავრობის წევრები ამ საკითხთან დაკავშირებით განცხადება, ჩვენ უკვე ხვალიდან გადავდივართ აქტიურ ნაბიჯებზე. ჩვენ გეგმავთ, რომ ახალგაზრდების გუფი ჩავიდეთ იქ და მოვახდინოთ სამუშაოების შეჩერება ჩვენი ძალებით.